გამარჯობა, ეთერშია ქრონიკა 17-ზე, მე ქეთი ქაშაკაშვილი ვარ. სომხეთის პრემიერ-მინისტრის ოფიციალური ვიზიტი საქართველოში, პრემიერ-მინისტრების გზავნილები ქრონიკაში. პოლიტიკური პარტიების ქცევის კოდექსი, დოკუმენტს ხელი 27-დან მხოლოდ 6-მა პარტიამ მოაწერა. პრემიერ-მინისტრი ოფიციალური ვიზიტით საქართველოშია ნიკოლ ფაშინიანის დახვედრის ოფიციალური ცერემონია მთავრობის ადმინისტრაციაში გაიმართა. ირაკლი კობახიძესა და ნიკოლ ფაშინიანს შორის ჯერ პირისპირ, შემდეგ კი გაფართოებული ფორმატის შეხვედრა შედგა, რის შემდეგაც მედიისთვის ერთობლივი განცხადებები გაკეთდა. პრემიერ-მინისტრების გზავნილებს ანუკი ჩხიკვაძე გაგვაცნობს. ორ ქვეყანას შორის არსებული სტრატეგიული პარტნიორობა, სამომავლო გეგმები და რეგიონში არსებული ვითარება, ეს ის მთავარი საკითხები იყო, რომელიც მხარებმა, როგორც პირისპირ, ასევე გაფართოებულ შეხვედრებზე განიხილეს. ირაკლი კობახიძემ სომხეთის პრემიერ-მინისტრს მადლობა გადაუხადა საქართველოში ჩამოსვლისთვის. მან აღნიშნა, რომ საქართველოსა და სომხეთს მრავალწლიანი პარტნიორული და მეგობრული ურთიერთობა გააჩნია, რომელსაც უმნიშვნელოვანი ადგილი უჭირავს საქართველოს განვითარებაში და ზოგადად რეგიონში. მან ასევე აღნიშნა, რომ საქართველოსა და სომხეთს შორის განვითარდა პარტნიორული ურთიერთობები სხვადასხვა მიმართულებით. მან მადლობა გადაუხადა ასევე სომხეთს მხარდაჭერ გაეროს რეზოლუციის მხარდაჭერისთვის, რომელიც გულისხმობს იძულებით გადაადგილებულ პირთა დაბრუნებას აფხაზეთში და ცხინვალის რეგიონში. მან ასევე ისაუბრა სამომავლო გეგმებზე და რეგიონში არსებულ გამოწვევებზე. თავის მხრივ სომხეთის პრემიერ-მინისტრმა აღნიშნა, რომ საქართველოსა და სომხეთის მდგრად ურთიერთობას აქვს მნიშვნელოვანი ადგილი უჭირავს რეგიონში და სწორედ ეს არის გამტარი რეგიონში არსებული სიმშვიდის და სტაბილურობის. მან ასევე თქვა, რომ საქართველოსა და სომხეთს შორის გაზრდილია პარტნიორული ურთიერთობები, რაც ბოლო ერთი წლის განმავლობაში ამ ორ ქვეყანას შორის არსებულ ეკონომიკურ ბრუნვაშიც გამოიხატება. ჩვენი ურთიერთობა, საქართველოს და სომხეთის ურთიერთობა ეფუძნება მრავალსაუკუნოვან ურთიერთობებს და მეგობრობას ჩვენს ხალხებს შორის და მრავალსაუკუნოვან ურთიერთპატივისცემას და მოხარული ვართ, რომ ეს ყველაფერი გადაიზარდა პოლიტიკურ თვალსაზრისით ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორობაში, რაც რა თქმა უნდა კიდევ უფრო მეტად შეუწყობს ხელს ჩვენი ურთიერთობების შემდგომ აღრმავებას. მოხარული ვარ, რომ სტრატეგიული პარტნიორობის შესახებ შეთანხების ხელმოწერამ გარდამტეხი როლი უკვე შეასრულა ჩვენი ურთიერთობების გაღრმავების კუთხით და ამ ყველაფერს აქვს კონკრეტული პრაქტიკული შედეგები. დღევანდელ შეხვედრაზე მე მადლობა გადავხადე ჩემს კოლეგას, ბატონ პრემიერ-მინისტრს, ისტორიული გადაწყვეტილებისთვის, გაეროს რეზოლუციის მხარდაჭერისთვის, რომელიც უკავშირდება იძულებით გადაადგილებულ პირთა და ტოლულთა დაბრუნებას აფხაზეთსა და ცხინვალის რეგიონში. რა თქმა უნდა, ეს გადაწყვეტილება კიდევ უფრო მეტად გაამყარებს ურთიერთობებს ჩვენს ორ ქვეყანას შორის. დღეს ჩვენ ვისაუბრეთ ჩვენ ქვეყნებს შორის ურთიერთობების განვითარებაზე ყველა მიმართულებით, იქნება ეს პოლიტიკური თანამშრომლობა, ეკონომიკური თანამშრომლობა, თუ თანამშრომლობა კულტურის, განათლების სხვა სფეროებში. რა თქმა უნდა, ყველა ეს სფერო არის თანაბრად პრიორიტეტული ჩვენთვის. საქართველო მხარს უჭერს სამხრეთ კავკასიაში სტაბილურობას და მშვიდობიან თანაცხოვრებას და ამ კუთხით მინდა ხაზი გაუსვა ჩვენი ერთობლივი ძალისხმევის მნიშვნელობას რეგიონში არსებულ გამოწვევებთან გამკლავების პროცესში. საქართველო მიესალმება სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის სამშვიდობო შეთანხმების პროცესის და კონკრეტულად სომხეთის ხელისუფლების ძალისხმევას, რომელიც მიმართულია მეზობელ ქვეყნებთან ურთიერთობების ნორმალიზაციისკენ. ჩვენ მზადვართ რეგიონში მშვიდობისა და სტაბილურობის უზრუნველყოფაში ჩვენი როლი შევასრულოთ ჩვენი შესაძლებლობების ფარგლებში, რა თქმა უნდა. მოხარული ვარ, რომ კიდევ ერთხელ ვიმყოფები ჩვენს მეგობარ ქვეყანაში, საქართველოში. ძალიან დიდი მადლობა ტრადიციულად თბილი დახვედრისა და სტუმარ მასპინძლობისთვის, რომელიც შემა დელეგაციამ მიიღო ბოლო პერიოდის განმავლობაში. ჩვენ მოვახერხეთ გაგვეფორმებინა ყოვლისმომცველი თანამშრომლობა საქართველოსა და სომხეთ შორის ყველა სფეროში. ამის საუკეთესო მაჩვენებელი გახლავთ ის, რომ მიმდინარე წლის იანვარში ქვეყნებს შორის თანამშრომლობა გადავიდა უფრო მაღალ სტრატეგიული პარტნიორობის დონეზე. ამგვარად მოვახერხეთ შეგვექმნა მექანიზმი ეფექტური
კონტაქტებისთვის, რომელიც ემყარება ორ მხრივ ინტერესებს, ისევე როგორც საერთო პრინციპებსა და დემოკრატიულ ღირებულებებს. საქართველომ და სომხეთმა უპირობოდ აღიარეს ერთმანეთის ტერიტორიული მთლიანობა და სუვერენიტეტი. ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი იმისთვის, რომ მიღწეულ იქნას სტაბილურობა და ხანგრძლივი მდგრადი მშვიდობა სამხრეთ კავკასიაში. ჩვენს ქვეყნებს შორის თანამშრომლობა წარმოადგენს პრაქტიკულ მაგალითს, როგორი უნდა იყოს ურთიერთობები ქვეყნებს შორის რეგიონში, ემყარებოდეს ორ მხრივ პატივისცემას, საერთო ინტერესებს, ჯანსაღ ეკონომიკურ კონკურენციას, რომელიც მიმართულია განვითარებისკენ. ჩვენ ჰქონდა საშუალება განგვიხილა საკითხები, რომელიც ეხება რეგიონში მშვიდობისა და სტაბილურობის გაძლიერებას. მე მივაწოდე ჩემს კოლეგას ინფორმაცია სომხეთისა და აზერბაიჯანის ნორმალიზაციის პროცესების შესახებ. აზერბაიჯანთან რთული მოლაპარაკებების დროს დელიმიტაციისა და დემარკაციის პროცესში ჩვენ მოახერხეთ მიგვეღწია გარკვეული პროგრესისთვის. სომხეთმა და აზერბაიჯანმა მიაღწიეს ხელშეკრულების გაფორმებას, რომელიც უნდა მოქმედებდეს დელიმიტაციის პროცესის ჩარჩოებში, რომელიც ეყრდნობა ალმატის დეკლარაციის 1996 წლის დებულებებს. ეს ნიშნავს იმას, რომ ამ პროცესისთვის საფუძველი იქნება ადმინისტრაციული საზღვრების განსაზღვრა ყოფილ საბჭოთა რესპუბლიკებს შორის. ველით, რომ უახლოეს მომავალში ჩვენ მივაღწევთ პრაქტიკულ პროგრესს სომხეთ-საქართველოს საზღვრის დელიმიტაციაში. ამ საკითხთან დაკავშირებით გვაქვს საერთო პოზიციები. თითქმის ორწლიანი მოლაპარაკებების შედეგად სომხეთი და აზერბაიჯანი ახერხებენ სამშვიდობო ხელშეკრულების 80%-ზე შეთანხმდნენ. ჩვენ შევთავაზეთ აზერბაიჯანს ხელი მოეწერა იმ დებულებებისთვის, რომელიც უკვე იყო შეთანხმებული, ასევე იყო შეთავაზებული დიპლომატიური ურთიერთობების დამყარება და ყველა სხვა მნიშვნელოვანი საკითხის მოგვარება, რომელიც ორ მხრივ ინტერესებში შედის. ეკონომიკური ინფრასტრუქტურის და კომუნიკაციების სრულფასოვანი ფუნქციონირება უმთავრესია რეგიონული სტაბილურობისა და ეკონომიკური განვითარებისთვის. ეს ჩვენი მთავრობის უმთავრესი პრიორიტეტია. ჩვენი იდეა ამ საკითხზე საუკეთესოდ არის ასახული სამშვიდობო პროექტში, რომელიც სომხეთის მთავრობამ შექმნა და რომელიც გავუზიარეთ ჩვენს საერთაშორისო პარტნიორებს თბილისში ფორუმის დროს. პრემიერ-მინისტრო, მჯერა, რომ ჩვენ გაგვაჩნია ისტორიული შესაძლებლობა დავხუროთ კონფლიქტების თავი სამხრეთ კავკასიაში და შევქმნათ მდგრადი მშვიდობა ჩვენს რეგიონში. ასევე დარწმუნებული ვარ, რომ ეს მშვიდობა სასარგებლო არამხოლოდ სომხეთისა და აზერბაიჯანისთვის, არამედ საქართველო, თურქეთი და ირანიც თანაბრად მიიღებენ სარგებელს. ამიტომაც ყველა სირთულის მიუხედავად ჩვენი მთავრობა გააგრძელებს ძალისხმევას, რომ რეგიონში მშვიდობა იყოს. ჩვენ მაღალ შეფასებას ვაძლევთ საქართველოს მთავრობის ძალისხმევას, რომ წვლილი შეიტანოს ამ პროცესში. თქვენი პოლიტიკა მიმართულია იმისკენ, რომ წვლილი შეიტანოთ რეგიონული და საერთაშორისო სტაბილურობისა და მშვიდობის მიღწევაში. როგორც უკვე გითხარით, მხარეებმა სამომავლო გეგმებზეც ისაუბრეს და აღნიშნეს, რომ საქართველოსა და სომხეთ შორის პარტნიორობა სამომავლოდ ყველა მიმართულებით განვითარდება. სომხეთის პრემიერ-მინისტრის ვიზიტი ოფიციალურად დღეს დასრულდა. პრემიერ-მინისტრების განცხადებები ანუკი ჩხიკვაძემ გაგვაცნო. ოპოზიცია თემის სპეკულირებას განაგრძობს და ცდილობს საზოგადოება დაარწმუნოს, თითქოს ბიძინა ივანიშვილმა რუსი ოკუპანტებისთვის ბოდიშის მოხდაზე ისაუბრა. ქართულ ოცნებაში ხაზგასმით ამბობენ, რომ ადამიანები, რომლებმაც ქართველი ჯარისკაცები აწამეს, ომის დამნაშავეები არიან და პასუხს მართლმსაჯულების წინაშე აგებენ. მართველი პარტია კიდევ ერთხელ განმარტავს, რომ შერიგების პროცესს გააზრება სჭირდება და რომ ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა მხოლოდ მშვიდობიანი გზით არის შესაძლებელი. ნაციონალურ მოძრაობაში დღეს ვერ გაიხსენეს 2007 წლის ბოდიშის კამპანია, რომელიც აფხაზეთს ეხებოდა და რომლის მთავარი დევიზიც იყო ბოდიში ტყვიების ნაცვლად. ეს არის უკიდურესად შეურაცხმყოფელი, ანტისახელმწიფოებრივი, ანტიქართული განცხადება და მე დარწმუნებული ვარ, რომ მათ შორის სწორედ ამ განცხადებაზე პასუხს ბიძინა ივანიშვილი ქართველი ხალხისგან 26 ოქტომბრის არჩევნებზე მიიღებს. 2007 წლის კამპანიაზე მაშინ რა გეტყობით? მე არ მახსოვს ესეთი განცხადება. ოპოზიცია როგორც ყოველთვის აქაც გამოიჩინა რაჩვენა თავისი სახე, რომ ზვათარიან ყველა საკითხზე სპეკულაციაში ჩაყვენ, მათ შორის ამოიფარონ ჩვენი გმირების სახელებს, რომლებმაც 2008 წელს გმირულად იბრძოლეს, დაიღუპნენ, ზოგი დასახიჩდა ამ ომის დროს, როგორც სამხედროები, ისე სამოქალაქო პირები. და ეხლა აი ამ გმირების სახელებს ეფარებიან. ომის დამნაშავეებს პასუხს გაცემს მართლმსაჯულება და ამას აკეთებს ქართული ოცნება. და არ გამოჩნდა სახე ჩვენი, არამხოლოდ ოპოზიციის, არამედ რაც კიდევ უფრო სკანდალური არის, ჩვენი არასამთავრობო სექტორის, რომელმაც ოს ხალხს უწოდა მკვლელები. და პირდაპირ გააიგივა ოსი ხალხი ომის დამნაშავეებთან. მშვიდობიანი გზა გულისხმობს მხოლოდ შერიგების გზით სიარულს. შერიგება კი გულისხმობს სინანულს და ურთიერთპატიებას. ეს არის ის გზა,
რომელიც ჩვენ მიგვიყვანს ერთიანი საქართველოს ერთიან საქართველოსკენ. საბოლოო ჯამში ეს გვაჩვენებს ერთ რამეს, რომ ოპოზიციას და ამ NGO-ებს მათი ევროპული გზა არის გზა აფხაზების და ოსების გარეშე. ომის დამნაშავედ გამოაცხადეს მთლიანი ერი ამ NGO-ებმა და ოპოზიციამ და დატოვებული აქვს მათთვის მხოლოდ ერთი გზა, ომის გზა და ამიტომაც არიან ომის პარტიები. მაჩვენეთ ერთი კონკრეტული წინადადება და მესიჯი, რომ თქვა ბიძინ ივანიშვილმა, რომ ჩვენ ოკუპანტებს მოუხდით ბოდიში. მაჩვენეთ ერთი ასეთი განცხადება, ან კვლელებს მოუხდით ბოდიში, სად იყო ასეთი რამ თქმული. ეს არის ჩვეულებრივი სპეკულაციები, ეს არის ტყუილი და მცდელობა იმისა, რომ საზოგადოება შეიყვანოთ შეცდომაში. რეალურად რა ხდება? ქართული ოცნება არის ის გუნდი, ვინც მუშაობს იმაზე და დგამს კონკრეტულ ნაბიჯებს, რომ მოახდინოს ქვეყნის გამთლიანება. ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობა ყველა ღირსეული ადამიანისთვის, ვისაც უყვარს ჩვენი ქვეყანა, სამშობლო, ეს არის ნომერ პირველი პრიორიტეტი და ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ ამ გზაზე, რომ გადაიდგას კონკრეტული ნაბიჯები. არცერთი დაღუპული ადამიანი ჩვენი გმირი არ იქნებოდა, რომ არა თქვენი ბინძური პოლიტიკა, თქვენი მოღალატეობრივი ქმედებები, რაც 2008 წელს აკადრეთ ქვეყანას, აკადრეთ ქართულ ხალხს, გარედან დააკეთებული დავალება შეასრულეთ, ამით დააკარგინეთ ქვეყანას ტერიტორიები, ამით ჩვენ დავკარგეთ ჩვენი გმირი ჯარისკაცები, მშვიდობიანი მოსახლეობა და 10,000-ობით ადამიანი აქციეთ დევნილად. აი ეს იყო თქვენი მოღალატეობრივი პოლიტიკა, რისთვისაც გარწმუნებთ და გაძლევთ პირობას, მოგიწევთ პასუხის გაცემა აუცილებლად. ბატონო ბიძინა ივანიშვილის განცხადება, ხო იქ გაცილებით ვრცელი იყო ეს განცხადება, ვიდრე უბრალოდ ბოდიში, ხო? ეფუძნება შემდეგ რაღაცას, რომ ჩვენ დროებით ოკუპირებულ ტერიტორიებს არ უყურებთ როგორც მხოლოდ მიწას და როგორც ბატონმა სააკაშვილმა თუ არ ვწდები, ქვების გროვა უწოდა, ხო, ამ ტერიტორიებს, ხო? ჩვენ რა თქმა უნდა ეს შეხედულება არ გვაქვს. ჩვენი ეროვნული უმთავრესი ამოცანა არის, რომ საქართველო გამთლიანდეს და ეს გამთლიანება უნდა მოხდეს არა მარტო ტერიტორიული მთლიანობის აღდგენით, არამედ შერიგებით ჩვენ ოს და აფხაზ ძმებთან და ძმებთან ერთად. შესაბამისად ეს შერიგება რომ მოხდეს, ამისათვის აუცილებელი არის ურთიერთპატივისცემა, ურთიერთპატიება და ასე შემდეგ. მის განცხადებაში თქვენ თუ კარგად ჩაუღმავდებოდით, ხო, სწორედ ამას ამოიკითხავდით. ამომრჩეველთა უფლებების პატივისცემა, კიბერუსაფრთხოება, ცრუ ინფორმაციისგან და სიძულვილის ენისგან დაცლილი კამპანია, ეს არის ჩამონათვალი იმ საკითხების, რომელსაც პოლიტიკური პარტიების ქცევის კოდექსი ითვალისწინებს. დოკუმენტს, რომელიც სრულად ევროპულ პრაქტიკას ეფუძნება, 27-დან მხოლოდ 6-მა პარტიამ მოაწერა ხელი. ხელმომწერებს შორის არ არის რადიკალური ოპოზიცია. მიზეზად ისინი ცესკოს მიმართ უნდობლობას ასახელებენ. მართულ გუნჩი კი აცხადებენ, რომ რადიკალური ოპოზიცია არა არჩევნებისთვის, არამედ არჩევნების არაღიარებისთვის ემზადება. ეს არის ამომრჩეველთა უფლებების პატივისცემა, სადაც ჩამოთვლილი იყო, რომ მაგალითად კამპანიების საკუთარი საარჩევნო კამპანიის მსვლელობის დროს სიძულვილის ენისგან თავისუფალი საარჩევნო გარემოს უზრუნველყოფა. მაგალითად ისეთ საკითხები, როგორიც ეხება კიბერ საკითხებს, მაგალითად ხარეებისთვის შეთავაზებული იყო ის, რომ არ გამოეყენებინათ ეგრეთ წოდებული ბოტები, ტროლები და ყველაფერი ის, რაც შეიძლება უზრუნველყოფდეს ამომრჩევლის ნებაზე კონტროლს ან დაბნევას. ამიტომაც ამ მხრივ და რაც თავარია, იყო ერთი მნიშვნელოვანი მუხლი, მონიტორინგი ამ ქცევის კოდექსის, სადაც საერთაშორისო სადამკვირვებლო ორგანიზაციებისკენ იყო მოწოდება, რომ გაკონტროლებულიყო ერთგვარად მსვლელობა, მონიტორინგი ამ ეთიკის ქცევის კოდექსის შესრულებისა. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დოკუმენტი. ჩვენ, რა თქმა უნდა, ამ დოკუმენტის სულისკვეთების მიხედვით გავაგრძელებთ ჩვენ საქმიანობას. მიუხედავად იმისა, ვინ მოაწერა ხელი და ვინ არა, კიდევ ერთხელ შევახსენებთ, რომ მათ აქვთ პასუხისგებლობა საარჩევნო გარემოს მშვიდ და წყნარ გარემოში წარმართვისთვის. მაშინ როდესაც ცენტრალური საარჩევნო კომისია და ზოგადად საარჩევნო ადმინისტრაცია პირდაპირ დავალებების შემსრულებელი არის ქართული ოცნების საარჩევნო შტაბის, მაშინ როდესაც ჩვენ ვხედავთ ქართული ოცნების მიერ ყოველდღიურად ოპოზიციის ოპოზიციური პარტიების დევნას და თუნდაც სარეკლამო დროის შეზღუდვა ოპოზიციური პარტიებისათვის, გაუქმება დაჯარიმებები და ასე შემდეგ, ყოველდღიურობა გახდა ჩვენი საარჩევნო პროცესის, ამ ფონზე რაიმე ეთიკის კოდექსზე საუბარი მართველი პარტიის წარმომადგენლების მხრიდან აბსოლუტურად გაუგებარი არის. ამიტომ ჩვენ
ეთიკურად ვიმოქმედებთ ქართველი ხალხის წინაშე. ჩვენი მთავარი ამოცანა არის არჩევნები მივიყვანოთ ბოლომდე, არჩევნებზე მაღალი გამოცხადება უზრუნველყოთ და მაღალმა გამოცხადებამ ხალხის აქტიურობამ უნდა დაასრულოს ამ ხელისუფლების პარპაში ამ ქვეყანაში. არანაირი რადიკალური სცენარი ჩვენთვის, ჩვენს ბურჟუაზიას გვითხოვს, ისაღები არ არის. და ეს ამაზე ხაზგასმა ბევრჯერ გავიკეთებია. რადიკალურ სცენარებს ავითარებენ რადიკალური ხელისუფლებები და რადიკალური ოპოზიციის წარმომადგენლები. ეს აჩვენებს რა ჯამში და ადასტურებს იმ ფაქტს, რომ რადიკალური ოპოზიცია სიამოვნებაში ემზადება არჩევნების მეორე დღისთვის და არჩევნების არაღიარებისთვის. ეს არის ის ტრადიცია, რომელიც მათ უკვე 2012 წლიდან აქვთ. არც 2012 წლის არჩევნები აღიარეს, არც 2016-ის, არც 2020 წლის არჩევნები სამივე არჩევნებზე. დაჭირდა დრო იმისთვის, რომ და წრენხი იმისთვის, რომ ეღიარებინათ შედეგები. რა თქმა უნდა, აქაც იგივე ლოგიკას მიყვებიან და აპირებენ, რომ არ აღიარონ ეს არჩევნები, უკვე აქედანვე ამზადებენ საბაბს, და მათ შორის ის, რომ არ უნდა ელემენტარული სტანდარტზე, ელემენტარულ სტანდარტზე აიღონ პასუხისმგებლობა. მე იმედი მაქვს, რომ ამას ყურადღებას მიაქცევენ საერთაშორისო სადამკვირვებლო მისიები. ეს არის პირდაპირ აღიარება იმის, რომ ოპოზიცია ემზადება რადიკალური წინასაარჩევნო კამპანიისთვის და ასევე არჩევნების შემდეგ რადიკალური დღისწესრიგი. ეს ემსახურება იმას, რომ ისინი არჩევნების ნორმალურ ვითარებაში ჩასატარებლად კი არ არიან მოწოდებული. მოწოდებული არიან, რომ მაქსიმალურად დისკრედიტაცია მოახდინონ საარჩევნო პროცესისა, რომ წაგებული არჩევნების შემდეგ იძახონ, რომ არჩევნები გაყალბდა. ქართული ოცნების ინფორმაციი ჩხოროწყუში გვარამია მელიას პარტიის წევრმა, რომელიც არაფხიზელ მდგომარეობაში იმყოფებოდა ოცნების ადგილობრივი საარჩევნო შტაბის ხელმძღვანელის ავტომანქანა დააზიანა. ქართული ოცნების წევრისა და ჩხოროწყუს საარჩევნო შტაბის ხელმძღვანელის ჯუმბერ იზორიას განცხადებით, მისი კუთვნილი ავტომანქანა პარტია ახლის წევრმა ჩხოროწყუს ყოფილმა დეპუტატმა ვახტანგ ლემონჯავამ დააზიანა. შემთხვევა წუხელ გვიან ღამით მოხდა. იზორიას განცხადებით ფაქტი სათვალთვალო კამერამაც გადაიღო, სადაც ჩანს, როგორ ისვრის ლემონჯავა ქვებს მანქანის მიმართულებით. ქართულ ოცნებაში განმარტავენ, რომ ვახტანგ ლემონჯავა კოალიცია ახალი გირჩი დროას ჩხოროწყუს საარჩევნო შტაბის ხელმძღვანელის გიგა ლემონჯავას მამაა. პარტია ახალის ლიდერი, ერთ-ერთი ლიდერი ვახტანგ ლემონჯავა ჩვენს მიმართ იგინებოდა და ასევე მან დააზიანა კერძო საკუთრება, კონკრეტულად ჩვენი შტაბის უპროსის ჯუმბერ იზორიას ავტომობილი. უწოდებ ყველა საერთაშორისო მისიას, რომ ყურადღება მიაქციონ ასეთ ფაქტებს, ვინაიდან ესეთი ფაქტები ბუნებრივია ტოქსიკურ ხდის პოლიტიკურ ატმოსფეროს. მოქალაქებმა მითხრეს, რომ ბატონი ვახტანგ ლემონჯავა იმყოფებოდა მთვრალ მდგომარეობაში, უმისამართოდ იგინებოდა, ისვრიდა ქვებს და ერთ-ერთი ქვა მოხვდა ჩემს ავტომანქანას, რის შედეგად დაზიანდა ჩემი კუთვნილი ავტომანქანა. მე უბრალოდ მინდა იმ ადამიანის უთხრა ნათმოძრაობის წევრებს და მის სატელიტებს, სიცრული ეს უბრალოდ. ეს ფაქტი იქნება სიცრული ყველა ვარიანტში, ბატონ ვახტანგი მას არ იკადრებდა არცერთ ვარიანტში. მე ხარ ხონია თამაზი ან ბატონ ვახტანგი? არა, არა, როგორ მექნებოდა, მე არ მინახია, როგორ მექნებოდა, ხა თვითონ არ ხონდა ვახტანგი ჩამოდის, მიდის. მთავრობა ახალ მასშტაბურ პროექტს იწყებს, რომლის ფარგლებშიც 53 კორპუსი აშენდება და ბინები 1200 სამხედრო მოსამსახურეს გადაეცემა. თანამონაწილეობის პრინციპის საფუძველზე სამხედრო მოსამსახურეები კვადრატულ მეტრზე მხოლოდ $100 გადაიხდიან და ამის დასაფარად უპროცენტო შიდა განვადება იმოქმედებს. ბინები განაწილდება სულადობის პრინციპის შესაბამისად. ვიწყებთ ახალ ძალიან მასშტაბურ პროექტს, რომლის ფარგლებშიც აშენდება 53 კორპუსი და ბინები გადაეცემა 1200 სამხედრო მოსამსახურეს. ეს არის, რა თქმა უნდა, სამხედრო მოსამსახურეების მიმართ ჩვენი უდიდესი პატივისცემის გამოხატულება. თანამონაწილეობის პრინციპის საფუძველზე სამხედრო მოსამსახურეები კვადრატულ მეტრში მხოლოდ $100 გადაიხდიან და ამის დასაფარად უპროცენტო შიდა განვადება იმოქმედებს. ბინები განაწილდება სულადობის პრინციპის შესაბამისად. სამხედროები 50, 80 და 100 კვადრატული მეტრის ბინებს მიიღებენ. მომავალშიც გაგრძელდება ეს პროექტი, ამას უზრუნველყოფს ჩვენი ახალი თავდაცვის კოდექსი და ბუნებრივი ასეთი ინიციატივები გაუმჯობესებს სამხედროების და მათი ოჯახების სოციალურ პირობებს, ამაღლებს სამხედროების მოტივაციას და ბუნებრივია გაზრდის სამხედრო სამსახურში ჩართვის სურვილს და ზოგადად, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი გააძლიერებს ქართულ ჯარს, რაც არის ერთ-ერთი ჩვენი უმთავრესი
პრიორიტეტი. ეს არის განგზობადი პროექტი და ახალი თავდაცვის კოდექსი ითვალისწინებს ჩვენი სამხედროებისთვის საცხოვრებლით უზრუნველყოფას, რასაც ჩვენ ვაგრძელებთ და მომავალშიც ვიმუშავებთ ამ საკითხთან მიმართებაში. აქვე ხაზი მინდა გაუსვა იმას, რომ ჩვენ სამხედროებს კვადრატულ მეტრში ექნებათ გადასახელი მხოლოდ $100 ამერიკული დოლარის შესაბამისი ეკვივალენტი ლარში. ამ თანხასთანაც მიმართებაში მათ შეეძლებათ ეს თანხა გადაიხადონ ეტაპობრივად, რაც შიდა განვადების პირობებით არის უზრუნველყოფილი, რომელსაც აქვს 0%-იანი საპროცენტო განაკვეთი. ივლისში 13%-იანი ეკონომიკური ზრდა დაფიქსირდა. პრემიერ-მინისტრის განცხადებით, ახლა მთავარია ეკონომიკური ზრდის მაღალი ტემპის შენარჩუნება, რაც საუკეთესო გზაა უმუშევრობისა და სიღარიბის დაძლევისკენ. ირაკლი კობახიძემ აღნიშნა, რომ რეგიონის ქვეყნებს შორის ეს არის ყველაზე მაღალი მაჩვენებელი. ჩვენ გვქონდა ივლისში 13%-იანი ეკონომიკური ზრდა, შესაბამისად 7 თვის საშუალო ზრდამ შეადგინა 9.7%, რაც არის ყველაზე მაღალი მაჩვენებელი ევროპაში რეგიონის ქვეყნებს შორის და კიდევ ერთხელ აღნიშნა, რომ ჩვენთვის მთავარი არის სწორედ ამ მაღალი ტემპის შენარჩუნება, ეკონომიკური ზრდის მაღალი ტემპის შენარჩუნება, რაც არის ბუნებრივია საუკეთესო გზა უმუშევრობის დაძლევისკენ, სიღარიბის დაძლევისკენ და ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, ეტაპობრივად ამაღლებს კეთილდღეობის ხარისხს ჩვენს ქვეყანაში. სექტემბერ-ოქტომბერში 60 საჯარო სკოლის, ხოლო წლის ბოლომდე 100-მდე სკოლის მშენებლობა რეაბილიტაციის პროცესი დასრულდება. პრემიერ-მინისტრის განცხადებით, მთავრობა აქტიურად მუშაობს სასკოლო ინფრასტრუქტურის გაუმჯობესებაზე. აქტიურად მუშაობთ სასკოლო ინფრასტრუქტურის შემდგომი გაუმჯობესების მიმართულებით. სექტემბერ-ოქტომბერში დასრულდება 60 საჯარო სკოლის სრული რეაბილიტაცია, წლის ბოლომდე დასრულდება მთლიანად 100-მდე სკოლის მშენებლობა რეაბილიტაციის პროცესი. შედეგად 28000-ზე მეტი მოსავლე სწავლას განახლებულ საერთაშორისო სტანდარტების შესაბამის სკოლებში განაგრძობს. ასევე შემოდგომაზე დაიწყება პროცესი, პროცედურები 15 საჯარო სკოლის მშენებლობის და 23 სკოლის სრული რეაბილიტაციისთვის და გათვალისწინებულია ყველა შესაბამისი სკოლის აღჭურვა თანამედროვე სტანდარტების შესაბამისად. ამ მიმართულებით, რა თქმა უნდა, მომავალშიც აქტიურად ვიზრუნებთ. მობილიზებულია სრულად საბიუჯეტო რესურსები, ასევე შესწავლილია თითოეული სკოლის საჭიროება და გამოვლენილია ყველაზე, ასე ვთქვათ, პრობლემური სკოლები. 28 სკოლა ჯამში, როგორც რეაბილიტაცია, ასევე მშენებლობა, როგორც თბილისში, ასევე ქვეყნის სხვადასხვა ქალაქებში და სოფლებში, ერთი თვის განმავლობაში დაიწყება შესაბამისი შესყიდვის პროცედურები. სრულისია, რა თქმა უნდა, უკვე გასაჯაროებულია, როგორც ამ 28 სკოლის, ასევე იმ 60 და დამატებით 40 ჯამში 100 სკოლის, რომელიც წელს ჩაბარდება. ეს მიმდინარე სასწავლო წელი ძალიან დიდი სიახლეებით დავიწყეთ. რა თქმა უნდა, სასკოლო ინფრასტრუქტურასთან ერთად ასევე სრულად მობილიზებული და უზრუნველყოფილია სატრანსპორტო მომსახურებები იქ, სადაც ეს საჭიროება. ქობულეთის მუნიციპალიტეტის სოფელ ხუცუბანში ახალი 350 მოსწავლისთვის განკუთვნილი სკოლის მშენებლობა დასრულდა. სკოლა აჭარის მთავრობის თავმჯდომარემ დაათვალიერა. თანამედროვე სტანდარტების სკოლაში არის ლაბორატორიები, ბიბლიოთეკა, სპორტული და სააქტო დარბაზები. სკოლა სრულად ადაპტირებულია შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთათვის. ქობულეთში ასევე დასრულდა სოფელ ბუკნარის საჯარო სკოლის სრული რეაბილიტაცია, მოეწყო სკოლის ტერიტორია, ღია სპორტული მოედანი და ამფითეატრი. მიხარია, რომ აჭარაში 10 განახლებული სკოლით ხვდებით ახალ სასწავლო წელს. აშენდა 5 ახალი სკოლა აჭარის მუნიციპალიტეტებში. ასევე აქტიურად მიმდინარეობს არსებული სკოლების რეაბილიტაცია, რემონტი. 90 სკოლას უტარდება საფუძვლიანი რეაბილიტაცია, რაც მოგვცემს საშუალებას, რომ 25000-ზე მეტ სკოლის მოსწავლეს გაუმჯობესდეს სასკოლო გარემო. ეს არის სრულად თანამედროვე სკოლა, სადაც არის აღჭურვილი აბსოლუტურად ყველა ის ოთახი, ყველა სივრცე, რომელიც საჭიროა საინტერესო თანამედროვე გაკვეთილების ჩატარებისთვის. ეს ხელშეუწყოს როგორც მოსწავლეებს, ასევე მასწავლებლებს უფრო ინტერაქტიული და უფრო მრავალფეროვანი საგაკვეთილო პროცესის წარმართვაში. ფოთში ბარათაშვილის ქუჩაზე თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი 130 აღსაზრდელისთვის გათვალისწინებული ახალი საბავშვო ბაღი გაიხსნა. ყველა შესაბამისი სტანდარტით მოეწყო საბავშვო ბაღის შიდა ინფრასტრუქტურა და გარე სივრცე. პროექტი საქართველოს მუნიციპალური განვითარების ფონდმა თითქმის 4 მილიონი ლარით დააფინანსა.
ქალაქ ფოთში გავხსენით კიდევ ერთი მასშტაბური პროექტი, რომელიც არის 130 მოსწავლეზე გათვლილი საბავშვო ბაღი და რომლის მშენებლობასაც საფუძველი ირაკლი ხახუბიამ ჩაუყარა. აღნიშნული ბაღი აღჭურვილია ყველა შესაბამისი სტანდარტით, რომელიც საშუალებას მისცემს ჩვენს ბავშვებს მშვიდ და უსაფრთხო გარემოში ისწავლონ. კიდევ ერთხელ მინდა დიდი მადლობა გადაუხადო ჩვენს მთავრობას და განსაკუთრებით ინფრასტრუქტურის სამინისტროს, რომელმაც უდიდეს როლი შეასრულა აღნიშნული ბაღის განხორციელებაში. ამბობს დარწმუნებული ვარ, ეს ბაღი გამოაცოცხლებს, ახალ სიცოცხლეს შეძენს და რა თქმა უნდა ყველა უბანში ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ ყველა ბავშვისთვის შექმნათ უსაფრთხო და კომფორტული გარემო. შესაბამისად, ამ მომენტისთვის ფოთში მიმდინარეობს სამი სკოლამდელი აღზრდის დაწესებულების სრული რეაბილიტაცია, ასევე ერთი დამატებით ახალი ბაღის მშენებლობა. ულოცა ფოთლებს და ფოთლპატარებს ესეთი ლამაზ ახალ ბაღს საქართველოს მასშტაბით მუნიციპალური განვითარების ფონდი ახორციელებს ასობით ბაღის რეაბილიტაციას და მშენებლობას. კონკრეტულად ეს ბაღი ბარათაშვილის ქუჩაზე დაფინანსებული იქნა აზიის განვითარების ბანკის მიერ, რომელიც განახორციელა ასევე მუნიციპალური განვითარების ფონდმა. ქართული ოცნების მხარდამჭერი ღონისძიებები დღეს საჩხერესა და ლანჩხუთში გაიმართება. მუსიკოსები და მომღერლები სცენას 20 საათიდან დაიკავებენ. მხოლოდ მშვიდობით, მხოლოდ ღირსებით, მხოლოდ კეთილდღეობით ევროპისკენ ამგზავნილის ირგვლივ საჩხერეში აჩიკო ნიჟარაძე, დათუნა სირბილაძე, გელა დონაძე და ანიკო სვიტინიძე, ასევე ზუკას ბენდი გაერთიანდებიან, ხოლო ლანჩხუთში მართულ გუნდს მხარდაჭერას გამოუცხადებენ ქუჩის მუსიკოსები მირზა მოდებაძე და ბენდი, ასევე თამთა ჭელიძე. საგარეო საქმეთა მინისტრმა იორდანიის ჰაშიმიტურ სამეფოში ვიზიტის ფარგლებში შეხვედრა გამართა სამეფოს პრინცთან. შეხვედრაზე ყურადღება გამახვილდა საქართველოსა და იორდანიის ჰაშიმიტურ სამეფოს შორის სხვადასხვა მიმართულებით არსებულ მაღალი დონის თანამშრომლობაზე. ილია დარჩიაშვილმა მას მადლობა გადაუხადა ქართული კულტურის ცენტრის ასაშენებლად მდინარე იორდანესთან მაცხოვრის ნათლობის ადგილის მიმდებარედ მიწის ნაკვეთის გადმოცემისთვის. აღინიშნა, რომ ეს პროექტი ხელს შეუწყობს ორ ქვეყანას შორის ურთიერთობების კიდევ უფრო გამტკიცებას. ილია დარჩიაშვილმა ასევე შეხვედრა გამართა იორდანიის სამეფოს ვიცე-პრემიერთან და საგარეო საქმეთა მინისტრთან. კიდევ ერთი შეურაცხყოფა გერმანიის ბუნდესტაგის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარისგან. მიხაილ როთი სოციალურ ქსელში ქართული არასამთავრობო ორგანიზაციების წევრებთან გადაღებულ ფოტოს აქვეყნებს. წარწერით: ეს სამოქალაქო საზოგადოება სულელებო. ოპოზიციის მხარდამჭერი მიხაილ როთი ამ წუთებში ოპოზიციის წარმომადგენლებს ხვდება. გერმანელი დეპუტატი გაექცა ყველა კითხვას, მათ შორის შეკითხვას მისი განცხადებები და ვიზიტი, არის თუ არა ქვეყნის შიდა საქმეებში ჩარევა. ხელისუფლება მიხაილ როთს არ შეხვდება. ეს სამოქალაქო საზოგადოებაა სულელებო. კრიტიკული მამაცი არასამთავრობო ორგანიზაციები ძლიერი გამძლე დემოკრატიის ხერხემალია. მადლობა პროევროპული ერთგულებისა და შთამაგონებელი მუშაობისთვის. უცხოური აგენტის კანონი საქართველოს დემოკრატიული კულტურისთვის საწამლავია და ამიტომ უნდა გაუქმდეს. რატომაც ქართულ ოცნებას არ უნდა დიალოგი ჩვენს საერთაშორისო მეგობრებთან, იმიტომ რომ მიციან, რომ არჩევნების თავისუფალ და სამართლიან გარემოში ჩატარების შემთხვევაში ისინი აგებენ ამ არჩევნებს. ეს ვიზიტები მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ეს არის ყურადღება ჩვენი საარჩევნო პროცესისადმი. როტი არის გამორჩეული მეგობარი ქართველი ხალხის, მან თბილისს დაარქვა ევროპის დედაქალაქი, ხშირად იყოს აქციები. სწორედ ამაზე გვექნება მთავარი აქცენტი, კოალიცია როგორ შეიყვან საქართველოს ევროკავშირში. ამ ადამიანმა შეურაცხყოფა მიაყენა ქართულ ხალხს, ამიტომ რა თქმა უნდა ჩვენი მხრიდან არანაირი სურვილი არ არის მასთან შეხვედრით. შეურაცხყოფა მიაყენა ქართველი ხალხის ეკლესიას, შეურაცხყოფა მიაყენა ქართველი ხალხის არჩეულ ხელისუფლებას, შეურაცხყოფა მიაყენა ქართულ დემოკრატიას. სამწუხაროდ დღემდე მისი მხრიდან ჩვენ სინანული ამ საკითხზე არ ვსმენ. ქართველ ხალხს ექნება 26 ოქტომბერს აირჩიოს, შესაძლოა აირჩიოს, უნდა მათ იარონ მიხაილ როტის ჭკუაზე, თუ უნდა იაროთ საკუთარ ჭკუაზე. ჩვეულებრივად არის ჩარევა საარჩევნო კამპანიაში. მე იმედი მაქვს, რომ საერთაშორისო სადამკვირვებლო მისიები ასახავენ ამას თავის ანგარიშებში. გერმანიაში წინა საარჩევნო კამპანიის დროს რომელიმე ქვეყნის პოლიტიკოსი ჩასულიყო იქ და ისე მოქცეულიყო, როგორც იქცევა ახლა ბატონი როთი, ეს რა თქმა უნდა იქნებოდა დიდი სკანდალი იმ ქვეყანაში. მაგრამ რა ვიცი, ეს არის პრობლემა საერთო ჯამში, რომ ზოგს ევროპელობა ჰგონია, ზემოდან ყურება პატარა ქვეყნების. რაც მეტად იაქტიურებს მიხაილ როთი, მით დაეცემა რეიტინგი ოპოზიციის და წავაზევით ჩვენი რეიტინგი. იმიტომ რომ მიხაილ როთი არის სიმბოლო ოპოზიციის, რომელიც სათავეში LGBT დროშით უდგას საქართველოს ოპოზიციას და კი ბატონო, ჩვენ ზუსტად ამას ვამბობდით.
რომ წინა საარჩევნოდ მიხაელ როთი LGBT დროში ჩაუდგება ოპოზიციის სათავეში და ჩვენ ეროვნული დროშით ვივლით. მიხაელ როთი შეურაცხყოფას ვერავის ვერ მიაყენებს ამით. პირველ რიგში თავის თავს აყენებს შეურაცხყოფას. პარლამენტის თავმჯდომარემ და დიდი ბრიტანეთის ახლა დანიშნულმა ელჩმა საქართველოსა და გაერთიანებულ სამეფოს შორის ორმხრივი ურთიერთობები განიხილეს. გარეტ უორდმა დაადასტურა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისა და სუვერენიტეტის, ასევე ქვეყნის დემოკრატიული და ეკონომიკური განვითარების მტკიცე მხარდაჭერა. პარლამენტის თავმჯდომარემ და ბრიტანეთის ელჩმა მიმოიხილეს ორმხრივი ურთიერთობების დღის წესრიგი, აგრეთვე საქართველოში მიმდინარე პროცესები, საპარლამენტო არჩევნები და სამომავლო გეგმები. ფილოსოფოსი ზაზა შათირიშვილი სოციალურ ქსელში რობერტ კენედი უმცროსის განცხადებებს ეხმიანება. შათირიშვილი წერს, რომ კენედი მღიად დაადო ხელი კომპანიებს, რომლებიც უკრაინაში მიმდინარე ომზე მრავალ მილიარდიან მოგებას დახულობენ. ქართულ სოციალურ მედიაში აქტიურად ვრცელდება რობერტ კენედი უმცროსის მამხილებელი განცხადებები თემებზე, რომლებზეც მე უკვე ორი წელია ვსაუბრობ. კენედი მღიად დაადო ხელი კომპანიებს, რომლებიც უკრაინაში მიმდინარე ომზე მრავალ მილიარდიან მოგებას დახულობენ. მანვე დაასახელა კომპანია BlackRock, რომელიც დასავლური სამხედრო ინდუსტრიის მონოპოლისტია და შესაბამისად უკრაინის ომზე ყველაზე დიდ ფულს შეულობს. მერერა რომ ამ ყველაფერს უკვე 10,000-ობით უკრაინელი და მათ შორის 100-ობით უკრაინელი ბავში შეეწირა. კენედი მარცის დაივიწყა, რომ უკრაინის ხელისუფლებასთან გაფორმებული ხელშეკრულების თანახმად ომის დასრულების შემდეგ უკრაინის აღდგენის სამუშაოებსაც სათავეშივე BlackRock-ი ჩაუდგება. შეგახსენებთ ამ უნარიც ჩემი 2023 წლის 22 თებერვლის წერილიდან. სხვათა შორის BlackRock-ი ის კომპანიაა, რომელიც სამხედრო ინდუსტრიაში ყველაზე მსხვილ აქტივებს ფლობს და შესაბამისად უკრაინაში მიმდინარე ომიდან ყველაზე დიდ ფინანსურ მოგებას ნახულობს. ამავე BlackRock-მა გააფორმა მემორანდუმი ვლადიმირ ზელენსკისთან, რომლის თანახმად უკრაინის აღდგენასთან დაკავშირებულ ფინანსებს სწორედ BlackRock-ი გაუწევს მენეჯმენტს. ანუ ოლიგარქიული ოჯახები ნგრევაშიც და დანგრეულის აღდგენაშიც ექსკლუზიურად შეულობენ ფულს. კენედი მისიც ახსნა, რომ მრავალ მილიარდიანი სამხედრო დახმარება უკრაინას სესხის სახით მიეცემა, რაც იმას ნიშნავს, რომ ყველა სიკეთესთან ერთად დანგრეული და განადგურებული უკრაინა ეკონომიკურ დამოუკიდებლობასაც სამუდამოდ კარგავს. ამას ემატება უნიკალური უკრაინული სასოფლო-სამეურნეო მიწის რესურსის მითვისება იმავე BlackRock-ის მიერ, რასაც უკრაინის ეკონომიკური დამოუკიდებლობა ნულამდე დახავს. კენედიმ უკრაინაში ომის დაწყების მთავარი მიზეზიც დაასახელა. უკრაინა ნატოს ასპირანტად გააფორმეს და ნატოში აღარ მიიღეს, ანუ როგორც შევარდნაძე იტყოდა, ყორპირ ქარში დატოვეს, რასაც ამ ერთ დროს ძლიერი და ეკონომიკურად მზარდი ქვეყნის მომავალი საბოლოოდ შეეწირა. ამ ყველაფერს ორი წლის მანძილზე არაერთი წერილი მიუძღვენი და მიხარია, რომ იმავე თემებზე ახლა ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ამერიკელი პოლიტიკური ოჯახის წარმომადგენელი ალაპარაკდა. თუმცა კენედის ჯერ არ უთქვამს მთავარი, თუ ვინ დგას თავად BlackRock-ის და მასთან დაკავშირებული კომპანიების უკან. მათ უკან დგანან ოლიგარქიული ოჯახები, რომლებიც ბაიდენის მაგივრად მართავენ ამერიკას, ფონ დერ ლაიენის მაგივრად ევროკავშირს, მაკრონის მაგივრად საფრანგეთს, შოლცის მაგივრად გერმანიას და ზელენსკის მაგივრად უკრაინას. იგივე ოჯახები 2004-2012 წლებში სააკაშვილის ხელით მართავდნენ საქართველოს, რამაც ჩვენ ქვეყანას ავტორიტარიზმი, ადამიანის ღირსების ფეხქვეშ გათელვა, ომი და საქართველოს ტერიტორიების 20%-ის დაკარგვა მოუტანა. სწორედ ამ ოჯახების მანკიერ გეგმებს უნდა შეწირვოდა უკრაინასთან ერთად საქართველოს. თუმცა საბედნიეროდ ქართული ხალხი უკრაინელ ხალხზე გამოცდილი აღმოჩნდა, ხოლო საქართველოს ხელისუფლება უკრაინულზე სუვერენული, რის ხარჯზეც საქართველომ უკრაინული სცენარი, მეორე ფრონტი, ომიდან გრევა წარმატებით აიცილა თავიდან. გარემოს დაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტის თანამშრომლებმა გადამფრენ ფრინველებზე ნადირობის სეზონის დაწყებიდან მხოლოდ 20 დღეში უკანონო ნადირობის 104 ფაქტი გამოავლინეს. სამართალდარღვევებიდან 94 აკრძალული იარაღით ან აკრძალული მეთოდით ნადირობის ფაქტია. უწყებაში ნადირობის სეზონთან დაკავშირებით გამკაცრებულ მონიტორინგზე საუბრობენ. მოსახლეობა გავაფრთხილეთ, რომ ნადირობის სეზონი გადამფრენ ფრინველებზე ნებისმიერ დროს და მათ შორის ეხლაც უნდა განხორციელდეს კანონმდებლობით დადგენილი წესებით, მათ შორის განსაკუთრებული ყურადღება უნდა მივაქციოთ დღიურ ლიმიტებს და ძალიან მნიშვნელოვანი არის იმ გამოსაყენებელ იარაღს, რომელიც კანონმდებლობით არის დაშვებული, რომ ჩვენ პოპულაციებს არ მივახენოთ ზიანი. სამინისტრო აქტიურად მუშაობს, აგრძელებს
თანამშრომლობას პარტნიორებთან ერთად იმისათვის, რომ ისეთი მდგრადი საკანონმდებლო ჩარჩო შეიქმნას ნადირობის და რომელიც შემდგომში კიდევ უფრო უკეთესად მოაწესრიგებს ნადირობის სექტორს. ყველაზე მეტი დარღვევა გამოვლენილი არის იმერეთის რეგიონში, ასევე სამეგრელოს ზემოსვანეთში, დაახლოებით 35 და 31 ფაქტი არის ამ რეგიონებში გამოვლენილი. დამატებით აუცილებლად უნდა აღინიშნოს და მნიშვნელოვანია ის გარემოება, რომ ამ პერიოდში ნადირობის სეზონის გახსნან დღემდე თანამშრომლებმა, დეპარტამენტის პატრულების თანამშრომლებმა ამოიღეს 94 ეგრეთ წოდებული მანოკი, რომელიც არის ელექტრონული საშუალება, ხელნაკეთი, რომელსაც აქტიურად იყენებენ ბრაკონიერები. გარემოსთან ზედამხედველობის დეპარტამენტში ასევე ფუნქციონირებს 153 ცხელი ხაზი, სადაც მოქალაქეებს შეუძლიათ დარეკონ და ესე რეაგირება მოხდება. როდესაც მანოკს ვინც იყენებს, მე გამოდის, რომ უახლოეს ასეულობით ჰექტარზე ნადირობს მარტო თვითონ, იმიტომ რომ მოაგროვა ყველა მინდვრის წყერი თავის მინდორში, სადაც ეს ელექტრონული საძახის ეყენა და ვერავინ ვეღარ ნადირობს. ლიმიტზე აღარაა საუბარი, 20 ერთეულია თვითონ მოანადირეს ზეიცით, დაუნდობელი ხოცვა მიდის მე ამოგროვილი წყლის. დნმ-ის მონაცემთა ბაზის შესახებ კანონპროექტზე იურიდიულმა კომიტეტმა იმსჯელა. კანონპროექტის ავტორი შინაგან საქმეთა სამინისტროა. მინისტრის მოადგილის ალექსანდრე დარახველიძის განმარტებით, დნმ-ის მონაცემთა ბაზის შექმნა გამოცდილი საერთაშორისო პრაქტიკა, რაც დამნაშავეთა სწრაფ იდენტიფიცირებას უწყობს ხელს. კანონის ამოქმედების შემდეგ დნმ-ის ტესტის გაკეთების ვალდებულება ექნებათ ბრალდებულებს და მსჯავრდებულებს. გარდა ამისა, ნებისმიერს ექნება საშუალება თავისი გენეტიკური პროფილი დნმ-ის ბაზაში განათავსოს. კანონპროექტზე საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტ მაციმშელა, სადაც რომან გოცირიძემ კრიტიკული პოზიცია გამოხატა ოპოზიციონერს მართველი გუნდიდან საკუთარი პოლიტიკური დღის წესრიგის გატარების ნაცვლად კანონპროექტის საფუძვლიანად წაკითხვა და მასში გარკვევა ურჩიეს. კანონი რა ეტაპიდან ლატვიაში ეჭვმიტალი და ბრალდებულიც არის, რა ძალიან ცუდია. ეს შეიძლება ძალიან ბევრი მანიპულაციის სასაგანი გახდეს, მაგრამ არავითარ შემთხვევაში ეს არ უნდა იყოს ბრალდებული სიმართლე. აგერ ქუჩაში ახლა დაგიჭერენ და ბრალდებული იქნები, მე მოგისჯიან რაღაცას ან ჯარიმას, ან ბავშვად პირობის და მე მთელი ცხოვრების განმავლობაში ეს დნმ-ი უნდა ინახებოდეს ბაზაში. არ დასწრებიან არც ეს ხდომას, ან თუ დაესრო ერთ-ერთი დეპუტატი მან ხოლმე ყუილი ლაბარაკა, საერთოდ წაკითხულს კი არა აქვს კანონპროექტი, განმარტებით ბარათში ამოიკითხეს ერთ-ერთი მაგალითი, მაგალითად ლატვიის და შემდეგ დაიწყეს საუბარი საუბარი ეჭვმიტანილების თაობაზე და უბრალოდ ვინმემ გაუმარტოს, რომ 14 წელია უკვე ეჭვმიტანილი ჩვენი სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსიდან ამოღებული არის. ჩვენ მონაცემს შევაგროვოთ როგორც ბრალდებულებისგან, ასევე ჯავრდებულებისგან. გარდა ამისა, ბაზაში აისახება სხვადასხვა სისხლის სამართლის საქმეზე მოპოვებული დნმ-ის ნიმუშები, ასევე ნებისმიერ პირსაც აქვს სურვილი, რომ საკუთარი ინიციატივით ჩააბაროს ბიოლოგიური ნიმუში, მოხდება მათი გენეტიკური პროფილის გამოყვანა და დაცვა ბაზაში. თუ ბრალდებული გამართლდება და მის მიმართ ადგება გამომართლებელი განაჩენი, ამ შემთხვევაში დაუყოვნებლივ მოხდება ამ მონაცემის განადგურება. ჯავრდებულების შემთხვევაში კონკრეტული ვადებია განსაზღვრული დანაშაულის სიმძიმის და კატეგორიის მიხედვით. ასე რომ, ჩემი აზრით უსაფუძვლოა შეშები და კარგი იქნებოდა, რომ ოპოზიცია დასწრებოდა საკომიტეტო განხილვებს და იქ დეტალურად მივაწვდით ამ ინფორმაციას. ზურაბ ერიკაშვილი დღეს საბურთალოს სასაფლაოზე დაკრძალეს. მსახიობს უკანასკნელი პატივი ამაღლების ეკლესიაში მიაგეს კულტურის სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლებმა, მეგობრებმა, მთავრობის წევრებმა. ოჯახსა და ახლობლებს მიუსამძიმრეს პრემიერმა და პარლამენტის თავმჯდომარემ. ზურაბ ერიკაშვილი 55 წლის ასაკში ავადმყოფობის შედეგად გარდაიცვალა. ბოლო რამდენიმე თვის განმავლობაში ის საზღვარგარეთ მკურნალობდა. მსახიობი 1990 წლიდან მარჯანიშვილის თეატრის დასის წევრი იყო. ზურაბ ერიკაშვილმა სცენასა თუ ეკრანზე არაერთი დასამახსოვრებელი სახე შექმნა. საშინელი დარტყმაა, იმიტომ რომ ასეთი ხალხი აღარ არის ირგვლივ. ეს იყო აი ოქროს ადამიანი, გამორჩეული თავისი პირველ რიგში პიროვნული თვისებებით. გარდა იმისა, რომ იყო უნიჭიერესი და იყო განსაკუთრებული ნიჭით დაჯილდოებული შემოხვედი, იყო, რა ვიცი, აი საუკეთესო წარმომადგენელი მთელი თაობის. ყველას გუჯობდა აბსოლუტურად. ყოველთვის იყო ძალიან დიდი სიამოვნება და ფუფუნება ბერიკაშვილების ოჯახთან სიახლოვე და უბედნიერესი კაცი ვიყავ, რომ 30 წელი მე და ზურიკო თითქმის ყოველდღიურ რეჟიმში ერთად ვიყავით და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო მას თითოეული წამისთვის და წუთისთვის მასთან ყოფილით, რომ ბედნიერება მომანიჭა. ვიზიარებ ამ ყველაფერს და სრულიად საქართველოს, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ზურა უყვარდა ქვეყანას, საქართველოს უყვარდა, მას ჰქონდა თავისი ესეთი ინდივიდუალური ნიშა, მიუხედავად იმისა, რომ ბატონი გივის შვილი იყო, მას თავისი ამბავი ჰქონდა, თავისი წილი სიყვარული
ქონდა ხალხის და იქნება ყოველთვის მე ასე ჯერა წარმოუდგენელია ამ ადამიანზე ამ კონტექსტში ლაპარაკი რომ უნდა გავიხსენოთ იმიტომ რომ ესეთი თფილი ესეთი ყურადღებიანი ესეთი ნიჭიერი ესეთი კარგი ადამიანი არ არის ხშირი და და ძალიან სამწუხაროა რომ ჩვენმა ქვეყანამ დაკარგა ესეთი ქართველი ესეთი მოქალაქე ესეთი მსახიობი მეგობარი და ყველაფერი ერთად 22 სექტემბერს თბილისი მარათონის რიგით მე-13 ღონისძიება გაიმართება. წლევანდელი გარბანის როგორც სტარტი, ასევე ფინიში რესპუბლიკის მოედანზე იქნება. დღეს მარათონის ორგანიზატორებმა პრესკონფერენცია გამართეს და საზოგადოებას ინფორმაცია მიაწოდეს, ისევე როგორც წინა წლებში თბილისი მარათონი ამჯერადაც 210 და 21 კილომეტრიან გარბენს მოიცავს. რეგისტრაციის საფასური ერთმანგანზე 40, მეორეზე კი 50 ლარი იყო და ჯამში სარეკორდო რაოდენობის 3000 ადამიანზე მეტი დარეგისტრირდა. შემოსული თანხა წელს სამ ბენეფიციარს, ახალგაზრდულ სახლს, არეაბილიტაციო სოციალური ადაპტაციის ცენტრ აისა და სოციალური მიზნების მქონე ბავშვთა საფეხბურთო გუნდ დიდუბეს მოხმარდება. მარათონის სტარტს კვირას დილის 8 საათზე აიღებს. გვიხარია ძალიან რეკორდული მონაწილეობა. ჩვენს ღონისძიებაში ყოველ წელს გვყავს უფრო მეტი მონაწილე ვიდრე წინა წელს გვყავდა, თუმცა წელს პირველად მივაღწიეთ 3000 მონაწილეს. ყოველი მეხუთე ადამიანი სამწუხაროდ კილომეტრ ნახევარზე ნაკლებს გადაადგილდება ყოველდღიურად ავტომობილით და შესაბამისად მსგავსი ტიპის ღონისძიებები მნიშვნელოვანი არის ქალაქში ჯანსაღი ცხოვრების წესის პოპულარიზაციისთვის. ეს ღონისძიება არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენთვის. მოგახსენებათ სპორტის სამინისტროსთვის მასობრივი სპორტის განვითარება ერთ-ერთ პრიორიტეტულ მიმართულებას წარმოადგენს. შესაბამისად მსგავსი მარათონის, მსგავსი აქტივობების ხარდაჭერა არის ჩვენი პრიორიტეტი. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. რეკლამის შემდეგ ეთერს თია სიჭინავა განაგრძობს. სტუმრებთან ერთად მე ხვალამდე გემშვიდობებით ნახვამდის.